გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა პოზიციას, რომელიც დღეიდან ყოველ პარასკევს განსხვავებული ფორმატით გავაეთერში. Სამი წამყვანი პირისპირ სტუმარს სხვადასხვა აქტუალურ თემაზე და ასმულ კითხვებზე მოუწევს პასუხის გაცემა. Ჩვენთვის პრიორიტეტულია მშვიდ გარემოში წარიმართოს დიალოგი, რათა მაყურებელს ანალიზის შესაძლებლობა მიეცეს. Გადაცემა ორ ბლოკად დაიყოფა და თითოეულ მათგანში ოპოზიციისა და ქართული ოცნების წარმომადგენლებს თავიანთი პოზიციის გახმოვანება შეეძლებათ. Მოკლედ, მე სულხან მესხიძე ვარ და ამ გადაცემას ჩემთან ერთად ია გოლიაძე და ხატია გოგრაჭაძე წარუძღვებიან. Მაშასე პირველი ვინც ჩვენი სტუმარი იქნება ხანგრძლივი პაუზის შემდეგ, ეს არის აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე დავით გაბაიძე. Მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიეთ და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. Მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. Იმედი მაქვს, რომ ჩემი ფეხი წარმატებული აღმოჩნდება თქვენ სტუდიაში და გადაცემას ეყოლება ბევრი მნახველი. Მადლობა ბატონო დავით, გადაცემაში შეტუმრობისთვის. Მეც ვიმედოვნებ, რომ დიალოგი ნაყოფიერი იქნება და მაყურებელი ბევრ საინტერესო კითხვაზე მიიღებს დღეს პასუხს, თუმცა ბუნებრივია, დღევანდელი ეთერი ვერ დაიწყება სხვა კითხვით, ვინაიდან მსოფლიო დღის წესრიგში დგას უკრაინაში მიმდინარე მოვლენები და უკრაინის ომი, მაშინ როდესაც ათობით ბავშვი იღუპება ყოველდღიურად, როდესაც ვხედავთ, რომ ბომბები ცვივა საცხოვრებელ სახლებზე და მთელი მსოფლიო თანხმდება იმაზე, რომ პუტინი არის ბოროტმოქმედი და რუსეთი არის ოკუპანტი. ჩემი კითხვა, პირველი კითხვა, ორ ქვე კითხვას მოიცავს. Თქვენ როგორ შეაფასებთ ამ მოვლენებს? ბუნებრივია, ვნახეთ რამოდენიმეჯერ თქვენი გამოსვლა ტელევიზიებითაც, საჯაროდაც. თუმცა როგორ შეაფასებთ ამ მოვლენებს, კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ და სად დგას ამ პროცესების პარალელურად აჭარის უმაღლესი საბჭო? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიგესალმები ტელემაყურებელს, მადლობა კითხვისთვის. Ამ საკითხს გვერდს ბუნებრივია ვერ ავლენდით და კარგია, რომ პირველი კითხვა ეს არის. Მე კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო ჩემი სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ. Მინდა თანაუგზო დაღუპულთა ოჯახებს და გამოვთქვა სურვილი იმისა, რომ ძალიან მალე დასრულდეს ეს უბედურება, რაც ხდება ამ წუთას უკრაინაში და ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც პოლიტიკური სუბიექტები ჩვენი კომპეტენციების ფარგლებში ბუნებრივია ვაკეთებთ ყველაფერს, რომ სწრული შევიტანოთ აი ამ მოვლენების მოკლედ რომ ვთქვათ შეწყვეტაში და აღმოფხვრაში. შესაძლებელია ჩვენი წვლილი არის მოკრძალებული, მაგრამ ყველა თითოეულმა ჩვენთაგანმა მაქსიმუმი უნდა გააკეთოს და მე ვფიქრობ, რომ ძალისხმევა როგორც ადგილობრივ დონეებზე, ასევე საერთაშორისო ძალისხმევა საბოლოო ჯამში მოგცემს იმ შედეგს, რომ დასრულდეს ეს საშინელება, კიდევ ერთხელ მეორებ, რაც ხდება ამ წუთას უკრაინაში. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ სავარაუდოდ ეს მხარდაჭერა არის მოკრძალებული. საბოლოო ჯამში ჩვენ ნახეთ პრინციპში, რომ კანონმდებლებმა ვერ მისცეს ამ მხარდაჭერას დოკუმენტის სახე. გულისხმობ იმას, რომ აი დღესაც იყო აჭარის უმაღლეს საბჭოში, ვერ დამტკიცდა რეზოლუცია, რომელსაც ოპოზიცია ასე აქტიურად ითხოვდა. ჩვენ მოვისმინეთ პრინციპში თქვენი არგუმენტებიც, რომ დოკუმენტი ვერ დამტკიცდა იმიტომ, რომ ეს არის შეუთავსებელი აჭარის კონსტიტუციასთან. მე მაინტერესებს კონკრეტულად სად წერია აჭარის კონსტიტუციაში ან რა ფორმით წერია, რომ აჭარის უმაღლეს საბჭოს დეპუტატები ვერ დაგმობენ რუსულ აგრესიას. აქვე ჩავიჭერება ბოდიში ბატონ დავით და ოპოზიციის მოთხოვნა რამდენად იყო საფუძვლიანი და დოკუმენტის მიღების პროცესში დეტალები თუ იყო მნიშვნელოვანი გააკეთოს. იცით, კიდევ ერთხელ მადლობა ამ კითხვისთვისაც გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის მნიშვნელოვანი კითხვა და ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემი პოზიციის დაფიქსირების საშუალება აქამდე არ ჰქონდა. საჯაროდ გამომდინარე იქიდან, რომ კომიტეტებში მიმდინარეობდა ეს სამუშაო პროცესი და აქედან გამომდინარე მადლობა, რომ მე ამ პოზიციის დაფიქსირების საშუალება მეძლევა თქვენი ეთერით. როდესაც რაიმე გადაწყვეტილებას იღებს უმაღლესი საბჭო, ამას აქვს აუცილებლად ორი მდგენელი, ეს არის პოლიტიკური და სამართლებრივი. ერთი ის, რა პოზიცია გაქვს შენ და მეორე, რა ფორმით შეგიძლია გამოხატო ეს პოზიცია. დავიწყოთ პირველით, ამ შემთხვევაში რა პოზიცია აქვს უმაღლეს საბჭოს. თქვენ აქ აღნიშნეთ და აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ სხვათაშორის ერთ-ერთი პირველი ვიყავი საჯარო თანამდებობის პირებიდან, ვინც სულ რამოდენიმე საათში აი ამ კონფლიქტის დაწყებიდან მე
ჩემი poziția გავაჟღერებ. Კი მოქმედებები, მათ შორის და ყველაფერს თავის დროზე დავარქვი სახელი. Შესაბამისად, მე ეს poziția არ შემიცვლია დღემდე და რაც უფრო დრო გადის, მოვლენები კიდევ ერთხელ მამყარებს მე ჩემ პოზიციაში, მე თავის დროზე სწორად შევაფასე ეს მოვლენები. Bunebrivia, ჩემი ეს poziția, და არა მხოლოდ ჩემი poziția, ეს უმაღლესი საბჭოს სახელითაც გავაკეთე, ვინაიდან ამ შემთხვევაში თავმჯდომარე ვარ, თქვა რაღაც ტიპის სხვადასხვა მოქმედებებში მივიღე მონაწილეობა, არაერთმა ჩემმა კოლეგამ სამართლიანობა მოითხოვს აღნიშნოს ოპოზიციიდანაც, უმრავლესობიდანაც, იგივე გააკეთეს, დაარქვეს ყველაფერს თავისი სახელი, ღია მხარდაჭერა გამოუცხადეს უკრაინას და მათ ხელთ არსებული ყველა ფარგლებით ცდილობ რომ რაღაც ფორმით იყვნენ სოლიდარულები უკრაინელი ხალხის მიმართ. ეს იქნება სხვადასხვა ტიპის სოლიდარულების აქციაში ჩართვა, სიმბოლური ჟესტით გამოხატვა, ჰუმანიტარული დახმარების შეგროვება და ასე შემდეგ. Მაგრამ ეს არის პოლიტიკური ნაწილი. Ai ყოველგვარი კითხვა რომ მოუხსნა ჩვენ მაყურებელს, მე ამ შემთხვევაში დავით გაბაიძე როგორც უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ღიად ვამბობ ყველაფერს რომ ეს არის აგრესია რომელიც ხორციელდება რუსეთის მიერ და გამომდინარე იქიდან რომ უკრაინის ტერიტორიაზე მიმდინარეობს ხომ საომარი მოქმედება ძალიან მარტივია უკრაინა არ ჩასულა რუსეთში პირიქით მოვლენასთან გვაქვს საქმე აქედან გამომდინარე აქ რაღაც ორაზროვნების შემოტანა შესაძლებელია მხოლოდ ხელოვნური იყოს ეხლა მეორე ნაწილი სამართლებრივად რა შეგვიძლია და რა არა სამართლებრივად რა შეგვიძლია და რა არა ამას კაფიოდ საუბრობს საქართველოს კონსტიტუცია. Ეხლა ვინაიდან ასე დეტალურად მკითხეთ და მაყურებელსაც აინტერესებს. მაყურებელსაც საინტერესოა, იმიტომ რომ მე შევეცდები რომ ამ შემთხვევაში გამოვიყენო ჩემი როგორც ლექტორის უნარები და ვიყო დამაჯერებელი და ავხსნა სრულყოფილად რას გულისხმობ ჩვენ. დავიწყოთ იქედან რომ რომელი დონის ორგანოებს რა კომპეტენციები აქვთ და შიგნით უკვე აი ამ ორგანოებს შორის როგორ არის გადანაწილებული ეს კომპეტენცია, ამაზე ძირითად ჩარჩოს გვაძლევს საქართველოს კონსტიტუცია. საქართველოს კონსტიტუცია მის მეშვიდე მუხლში პირველ ნაწილში გვაძლევთ ჩამონათვალს, ეს არის საქართველოს უმაღლეს სახელმწიფო ორგანოთა განსაკუთრებულ გამგებლობას მიკუთვნებული საკითხები. რა ჩამონათვალია ესო? ეს არის ჩამონათვალი იმ გადაწყვეტილებებისა, იმ საკითხებისა, რომელიც მხოლოდ სახელმწიფოს ორგანოთა განსაკუთრებულ გამგებლობას მიეკუთვნება. საუბარი აქვს იმ ორგანოებზე, რომელიც სახელმწიფოს წარმოადგენენ ცენტრალურ დონეზე. მათ შორის G-პუნქტი არის ასეთი მაყურებელმა რომ ნახოს, მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრმა ეს იცის და ნახი აქვს, მაგრამ გავიმეორებ. ეს არის G-პუნქტი, რომ საქართველოს უმაღლეს სახელმწიფო ორგანოთა განსაკუთრებულ გამგებლობას მიეკუთვნება საგარეო პოლიტიკა და საერთაშორისო ურთიერთობები. Აქ უკვე წერტილია რომ ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით პოზიციას პოლიტიკას ახორციელებს სახელმწიფო ორგანოები. ბატონო დავით, დღეს გაჟღერდა ბოდიში ოპოზიციის მხრიდან თითქოს თქვენ იმიტომ თქვი თუ არის რეზოლუციის დამტკიცებაზე რომ აჭარის უმაღლეს საბჭოს არ აქვს უფლება, ესე რომ ვთქვათ, საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულებით მსგავსი დოკუმენტაცია დაამტკიცოს, ამას გულისხმობ? დიახ, დიახ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გამომდინარე იქიდან რომ საგარეო პოლიტიკა და საერთაშორისო ურთიერთობები არის ცენტრალურ ხელისუფლებას მიკუთვნებული საკითხები, ამ აქედან გამომდინარე ამ საკითხებზე გადაწყვეტილებას ამ ტიპის დოკუმენტებს, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ რეზოლუციას, ამის მიღების უფლებამოსილების სუბიექტი არის მხოლოდ ცენტრალური ხელისუფლების ორგანოები. უფრო მეც გეტყვით, იქაც კი ცენტრალური ხელისუფლების ორგანოებშიც კი ყველა ცენტრალური ხელისუფლების ორგანო ყველა კონკრეტულ კომპეტენციას კი ვერ ახორციელებს. იქაც კი არის დაკონკრეტებული ცენტრალური ხელისუფლების ორგანოებიდან რომელი ორგანო რაზე არის კომპეტენტური და თქვენ იცით ამას დარწმუნებული ვარ, კითხვა იქნება და წინსწრება და რა შესაძლოა შემოგედავოთ ოპოზიციამ შემთხვევაში, მაშინ რა არის პოლონურ მხარესთან ურთიერთთან შრომობის მემორანდუმი, მუდმივი ვიზიტები სილეზიის, კომოსილეზიიდან. მადლობა, ისეთი შტაბისგან რჩება რომ მე თქვენ მოგაწოდეთ ჩემი პოზიცია და კითხვებს ისვლავთ. მადლობა, ანუ სწორად დასმული კითხვებია, გამომდინარე იქიდან რომ ჩემი არგუმენტაციაც ეს არის. მე ვახსენე ცენტრალური ხელისუფლების ორგანოებსაც კი თავთავიანთი კომპეტენციები აქვთ აი ამ კონსტიტუციური დონის ფარგლებში მეთქი. და შეიძლება თქვენ იცით ამ ბოლოს აი პრემიერ-მინისტრსა პრეზიდენტ შორის
prezident șoris arsebuli, როგორც instituțiile șoris arsebuli, amati romel concretul saita șoris sau urtiertubasan, dacă aș fi bine, romeli subiecti aris, uplămoslic armadino, sahaz. Eseți cum migvanișneți, imazerom, esariz done romelic, autonomiu republicii done steba, uplămetit centralul Helsuplebis donezecki, esakit hișesat zebelia, instituțiile Efra, aceris autonom, da, Constituție, imave murs, sau meșui de murs, ca acnia, meori, nacele romeni, zgromne baro. Abhazis autonomie, Republicii Sada, aceris autonomie, Republicii Suplemoslevi, da, Matigan, Horcelebi, Sesi, Gani, Sazruba, Sakatulos, Constituție, Uric, Anunebit, Romeni, Sakatulos, Constituție, Gani, Copeli, nacele, Meakma, Samu Rebuli, Sakatulos, Constituție, Uric, Anunie, aceris autonomie, Republicii Sesahed, aceris autonomie, Republicii Constituție. Akat, Monișnul Imax, Markerit. Aceris autonomie Republicii, scansa cu trebul, gangurbas, cu trebul, sacit trebuie, am și-am natural și verna, ha, când s-a gareu politica, Adam Vitrebia, i sacit trebuie, unda ghipashot, abarari, si sutier trebuie, ați ce îngva, es autosurat unda ghipashot, da, i ghive ce am natural, iar să vă supe, aceris autonomie Republicii, Constituția și Romeț, Constituția Uric, anonis, s-a putut zonzi aris, mirebul. Act, când versat, verna, ha, s-a tașorit să urtier trebuie, mehla, inițiatorul suntem, când e pirveli, tu mari varda, Sfua gada cemeci, auțilblat ikneba, opoziția, da, esaris tema, romelsac, opoziția, auțilblat amuțev, zgaun din aiectarul, metit mat sala paracuarat, aia morive document, ce s-a bamis i hazgat mai bit kitovet, tkwe, da, nebismieri oponenti, romelit ce este, va avșe tu și David Kabaidze, da, aceris autonomii, resulgi, sumagle, sapcio, ga, criticeps, gachvenot, is norma, romelit, aia mi s-a șuel bazit, da, tkwe, am norma, zgachvene, benisini, sakatulos, constituția și ar. Constituțiul canon și aceris autonomie Republicii și așa fel, mem zadvar tautovo, ce mi politicul ritam dovă, dar să aștept tautovo politica. Patron David, ca să gebiat, când eha mă uisunet, când gândi să adevăr, nu mă le sapt, oși dar că urțile ce zgudulia, să gare o politic, să gătăm și cam o hat oași, da, am șut oași mașin, când rogor picrop, tu martori gândi să arga gheziane bis politica, rogor și ea pasept, romi sau prodam să gătise, Hana gundele bisam pozițias. Da, picrop tu ararom, es midgoma da es poziția, sagare urtiertobe bze, cavlina s-a muahtens negativ, urtundat, da s-a vretan urtiertobe bze, cotchit. Iskitris is nacele romes damcha, aceris autonomie Republicii Suma, es fași și vom ina hotta, bolos, aceris autonomie Republicii Suma, le-a spus, sac, iau, da, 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 partiis წარმოადგენლის მხრიდან არ გაღიზიანება ასეთ იქნება ეს შესაძლებელია დაამკვიდრენ ჩვენმა ოპონენტებმა და ჟურნალისტებმა ამას რა თქმა უნდა მართველი პარტია ყოველთვის ამბობს რომ ნებისმიერ საკითხს ჩვენ უნდა შევხედოთ სიფრთხილით და ბუნებრივია მე ამაში ვარ სრულად სოლიდარული ჩემი ნებისმიერი კოლეგის კიდა ცენტრალური კიდა ადგილობრივი ხელისუფლების კიდა რომ ჩვენ ვარ მართველი პარტიის წარმომადგენლები, სახელისუფლებო ასოცოთა ხელისუფლების წარმომადგენლები და ჩვენი ნებისმიერი სიტყვა, ქმედება, ნაბიჯი გადაწყვეტილება გავლენას მხოლოდ ჩვენ პოლიტიკურ სტატუსზე, მდგომარეობაზე და ჩვენს ოჯახის წევრებზე კი არ ახდენს, არამედ ახდენს საქართველოს მოსახლეობაზე. აქედან გამომდინარე ის, რომ ხელისუფლება იქცევა ფრთხილად, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური სიფრთხილე არის, მე ვფიქრობ, გონიერი ადამიანის თუ საზოგადოების მანიშნებელი. რაც შეეხება ეს ხომ არ გააფუჭებს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობებს, მე ვამბობ, რომ არ გააფუჭებს, გამომდინარე იქიდან, რომ დღემდე ჩვენ ვიცით და მოგვისმენია უამრავი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორის შეფასება, მათ შორის ელჩების შეფასება, თუ არ ვცდები ერთ-ერთი ბოლო ასეთი განცხადება გაკეთდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მხრიდან და თქვა, რომელმაც განაცხადა, რომ ოკუპაციის პირობების გათვალისწინებით საქართველოს ხელისუფლების მოქმედება არის სწორი. Თუმცა ამ პირობებშიც კი თქვენ იცით, რომ ჩვენ ყველა იმ გადაწყვეტილების მიმართ სოლიდარულები ვართ, რომელიც დგება კენჭისყრაზე და საჭიროებს საქართველოს როგორც საერთაშორისო სამართლის სუბიექტის მხარდაჭერას. Ეს იქნება გაეროს ფარგლებში მიღებული დოკუმენტები, ეს იქნება ეუთოს ფარგლებში მიღებული დოკუმენტები, ეს იქნება ევროსაბჭოს ფარგლებში მიღებული დოკუმენტები, თუ ეს იქნება ჰაგის სასამართლოსადმი მიმართვა და თქვენ ცდომ ძალიან ბევრ დოკუმენტთან დაკავშირებით, საერთაშორისო დოკუმენტთან დაკავშირებით ჩვენ არა მარტო
უბრალოდ თანამონაწილეობა თან ხარდამჭერი, არამედ სპონსორიც ვართ, ანუ წამყვანი ვართ აი ამ კონკრეტული საკითხის დაძრაში თუ გადაწყვეტილების მიღების დროს. Ასე რომ მე მესმის ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების ცდელობა, რომ რაღაც ფორმით ისინი მუშაობენ ხელისუფლების როგორც მათი politicuri oponentii zgâșeau baza magram, eu picrof am xalchi aris boniari da sabolo jamși țuie cu el am ocrudet cartul xalchi săhelta hisini scuada scua tipis gadat scuat leba super sau maulo de zarcem ne bine bătut scua gadat scuat leba cartul xalchi am gadat scuat leba smir. Acu am să gătăm de găsire bit paton dau taraneri și pas va brăut kit xebi rom lebit cinde baza zoga doi băș tu când sipt xilis politica axent arga xiziane bis politica tum ta xir şem tuaşi expert de bis mxridan იგი ვე ოპოზიციის წევრების მხრიდან ხშირად ჩნდება ფრაზა კოლაბორაციონალიზმი. Სად გადის ზღვარი მართველი გუნდისთვის? აი ამ ორ სიტყვას შორის, სიფრთხილის პოლიტიკასა და კოლაბორაციონალიზმს შორის, თან მით უფრო რომ ჩვენ მოვისმინეთ რამდენიმე დღის წინ პრემიერის განცხადება, რომელმაც ძალიან ხისტად თქვა, შეიძლება არ დამეთანხმოთ, რომ ომი უკრაინაშია, პარლამენტს თავისი საქმე აქვსო. Ანუ სად გადის ზღვარი ამ ყველაფერს შორის? იცით რა, კითხვის ბოლო ნაწილიდან დავიწყებ, ნებისმიერი პოლიტიკური სუბიექტი, მათ შორის პრემიერიც პასუხისმგებელია იმაზე, რაც თქვა და არა იმაზე, როგორაც გაიგე. პრემიერის პოზიცია იყო, ანუ ომი უკრაინაშია და ჩვენ რა შუაში ვართ, ასე კი არისო, უბრალოდ. ანუ კონტექსტი იყო სხვანაირად. რა თქმა უნდა და ნებისმიერ თუნდაც იგივე პრემიერის მოქმედებები, როგორც ხელისუფალის მოქმედებები და როგორც ხელისუფლების წარმომადგენლის მოქმედებები, საბოლოო ჯამში ფასდება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიერ და თქვენ ნახეთ, რომ ჩვენი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო პარტნიორის წარმომადგენელი გუშინი იმყოფებოდა საქართველოში, რომელმაც ბრძანა, რომ ის რა ყველაფერი რაც მას პრემიერმა მიაწოდა ინფორმაცია, დარწმუნდა იმაში, რომ საქართველო არის სწორ მხარეს და დგამს სწორ ნაბიჯებს და მე ჩამოვთვალე ეს ნაბიჯები. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ კი ვამბობთ, ვინ არის საზომი იმისა, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის არის თუ არა მისაღები ჩვენი მოქმედებებიან გადაწყვეტილებები, ოპოზიცია თუ საკუთრივ საერთაშორისო პარტნიორები და მე საერთაშორისო პარტნიორების პოზიციებზე მოგახსენებთ. კეთილი, გასაგებია, მოდით გადავიდეთ მაშინ იმაზე, რასაც აკეთებს რეგიონის ხელისუფლება უკრაინელი ხალხისთვის, უკრაინისთვის. Რომ განმარტოთ, რა გააკეთა აჭარის უმაღლეს მასსაბჭომ, მათ შორის აჭარის მთავრობამ, რა ტიპის ნაბიჯები გადაიდგა ამ მიმართულებით? გარდა იმისა, რომ ჰუმანიტარული დახმარება გაიგზავნა, ვიცით, სხვადასხვა ორგანიზაციების ჩართულობით. ჩვენ გითხარით, რომ აბსოლუტურად ყველა შესაძლებლობის ფარგლებში, იქ სადაც სიტყვა მიგვიწვდებოდა, არასდროს არც ინტერვიუზე, არც პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირებაზე პრობლემა არ ქონია და ჩვენ ვაფიქსირებთ ღია მხარდაჭერას, ვერ მივიღეთ რეზოლუცია და რატო ვერ მივიღეთ, მე მგონი ეს კითხვა მოხსნილია. შემდეგი საკითხი ეს არის იგივე ჰუმანიტარული დახმარება და ჰუმანიტარულ დახმარებასთან დაკავშირებით თავიდან სხვათაშორის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლება ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც ეს ნაბიჯი გადადგა. ჩვენ გვქონდა სამუშაო შეხვედრა მთავრობის აპარატში, სადაც ესეოდა მთავრობის თავმჯდომარე, მთავრობის აპარატის წარმომადგენლები, მუნიციპალიტეტების მერები. იქ მერებს მიეცათ დავალება და მინდა გითხრათ, რომ დიდი დავალების საჭიროება არც ასეობდა, ყველა მონდომებული ვართ, რა თქმა უნდა, მათგანაც, ანუ მადლობა მინდა უთხრა მათ, რომ რაღაც განსაკუთრებული დარწმუნების საჭიროება არ არსებობდა, ყველა მერთხმად შესაძლებლობის ფარგლებში, ვის რა ქონდა სარეზერვო ფონდში თუ სხვა ასიგნებებში, რითაც შესაძლებელია ხელის შეგვეწყვა ჰუმანიტარული დახმარების უკრაინელი ხალხისათვის მიწოდებაზე, ეს გადაწყვეტილები იქნა მიღებული და გამოიყო შესაბამისი თანხები. გარდა ამისა, ინდივიდუალურ დონეზე ეს იქნებოდა პროდუქტები თუ რაღაც პირობითად ვამბობ თანხით დახმარება სხვადასხვა საბანკო ანგარიშებზე, რომელიც ისევე მოგდის ჩვენ პოლიტიკოსებს, როგორც თქვენ სხვადასხვა ბანკებიდან, ეს იქნება TBC ბანკი თუ საქართველოს ბანკი. აქ ბუნებრივია ჩვენ მოქმედებებს ვახორციელებთ და ეხლა ფიქრები ცირბილი, მე მგონი მაინც და მაინც საინტერესო არ უნდა იყოს. ეს არის ის ნაბიჯები, რითიც ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ. გარდა ამისა, ისიერა თქვენ თვითონ ტურიზმის დეპარტამენტს მიეცა დავალება, რომ
adgir acțiunil turiste pe Ucraina da, conoda tăușit să pari da, mașinile gan tăușta. Regionul dar ce n-i li Ucraina le bise să-și mare blădu. Rate piste să-și mare băv, tabina ve băv, comunicația bilo brief sector. Ramden rap erioziea gatul e. Da, apoi tu vizit ramden il tol viliaris în regionul tu găsi informații. Ac gau copam cât fac sornați la pirveli vinț omis dat ce băm de charge, dar șem gom vinț ce s-a zbeliat, cu atât ai zulebit șemu din des. Sakartvelos teritoriul de maciorism bunebrivia, aciaris autonomiu republicașii. Ucrainele turiste bizgan tauseba, da meore dresuri, odesac, etia, odesac, da, tot le-a zis, da meore, odesac, informația, spune, da meore dresuri, mă uipove, informația, sus, aseti, tu arce, bi samo, da, hutmeti, adgili, ucrai, da, cave bulida, arce, bob, da, tavi supali, adgili, bi smacio, bi sam suharut, drevandeli, statistica, armaps, nu am gabras de vita, am zis, gamo, imtoro, mesara, ce mi concretul, asa, tu ca desperos, a dat, spălea, sa gamo, statistica, unde am. Chavi baro, coveleșem trăiți, Isvich, Charcha, Acharis Autonomii Republicii, este teritoriul de mat, tabina aveți problema a condat. E clar, aceea e bani, ore națiunea, tolmile bis națiunea, vinți, omis dați, trebuie să mergem unde șem ovida, unde șem ovides, Acharis Autonomii Republicii și Esaris Zalian Globalului, Sakitri. Merom ghitrat romac Acharis Autonomii Republicii, undat coas. Cansa cu trebuli, situa, regulație, bișe, mă rebit, tu gadați, tot le-ați mirebit, aricne, aricne, martalim dorom, acațu pe centralize buldoneze, unde am ochte, s-am gadați, tot le-ați mireba, maciori, ce în partnerul tău, șetan, mă bitrom, romeli, ma, cuecanam, ramdenil, tolvili, unde am ivos, robor, unde am gantaf, te se sara, este că înțit marte, vi s-a ghit, mi tu metes, absolut urat, sora, da, s-o ghit, harom, ra periodze, scola perigatul, hom, ce s-a ghit, harom, dam periodis, gatula, asa arșeguit de gama din electorat, mi-e zdamuc de bunie, imaginați, de han, ca zel de la Salmari Mokodev, de samtuharod, mi-e arșeguit de viață, inasar me coleba, divara udor, am de han, ca zel de la mitumetes, ca în citrum, Salmari Mokodev, ca zel de la șesahem, ca dați cotele la apă, bisbolom de ecna, mi-e rebuli, ucrainește, mi-e arbiți, SPD-ul din Snevatuara, sa acmanesi, am zis. Ai sa interesuari sa, madame, ne bista, pina, veba, vocando sector, dan, urtier, tobit, tanem, șamlobit, hneba, da, mă te-ai bitrit, eu nu-ți piu ce-ai din, tahe bis, ravat, sunt cu atât corectire, bis, ahet, cam o iopa. Ai rugur, hteba, madame, ne bista, pina, veba. Garcoul etapze esico sore. Mai ce business-i tu gama? Consulul som, madame. Business tantanam și-o lovitat steba. Bune brivia, ce s-a zăbele, ragața hibridul, herxevi sau brot. Magram este copil vela de tabze, da. Ai șemdgom și rai kneba, că de vreo trei ore, brad de hans gagzel de bas, sai dan da i pare ba este anhebi, amaze gadați cu tine bebi, adis bune brivia, mi s-a rebi tucen, zadvi knebi tron, masiv urat bimi go tut olvi lebi, bune brivia, amas mi si pas cu zgeblu ba, da, șemdgom și biuge ci sunt da i sahos, și saba mi si asigne bebi, nișelovani i kneba, ak, kerdo sectorii chartulobați, tunca amet abze, s-a tuharot mea șemidzlia, ghitrat, concretul i ciple, vrițovi, gam din electorat, amaze gadați cu tine ba. Arabis Bihevul, da, isi țară, isi dram de nișe muva, hom, ba, da, rogori ikneba, scoa cătnevis poziția, tu când citrom Europus, cătnev și zog maga, uxna care zogi, uarsat schadev sunt migebaze, ar să se asiti cătnev birom lebit, mi buhedavat, ucrainele, halhisat, bi solidarobisa, gulșemat, kivrobisa, aris, sa cu tare interesi, da, vei mire, gada, scot leba, tu cat, îl tolui lebit, migebaze, este țara, aris, ga sa curia, aset steba, sa tuharot, magram, ai sa cartul, sa dikneba, es, uahles, mumal și gamoci, ceva, de sat, da, hlobit, gamo, e teba, e cu tendenția, rar, audonobit, torbili, șesa, zebelia, minivota, și în gom, e rar, resurse, big, wow, șerom, dan, visi, da, hmare, bit, unda, mua, herhot, aia, am colapris, martva, da, finansuri, uzmă, cop. Etilic, rahan, olile, zeb, sau, bro, te-o, etilic, sa, mă, tu, chiu, ne, uli, sa, că, triaris, albat, cu un sched al socialul xelep și șefa se bebs comentarii să rusete smocala că e bis și multe nebați în region și am să petrec să atlog de obiți atmon, că ne ulat aricoamen, dar is agresii să gansta.
ai am cutchit racet de bai, mi-am dat racet smhri, tadza buloba, nicorținoba, agresia cindeba, nu cala kebi smhri, dar ratom șemodia în rusebi, ratom utmoven, kerzomesa cutrebi, sa-ți horebel parteps. Am cutchit albat, când spic rob troma, iho sau barimazerom, șuhulis ca cu barunda mohtes. Da, pe dispere barunda mohtez. Am direct sapt, salin sapt filotema, am agram, ras hacket, epscheli supleba, am putrit, ce nu, nahet islam, și negața cu eta minismat, cu ara bolu perio, ce șem țir, da, șem tine, pa, usă-ți smocala. Ce gome la urma, isiți ca nu-ți hada body și dava concrete, puți da, tieta se meti rusi, șemovi, da. Ucraina și o mis dați rebi, dan dremte, tan sau bari, robaton David. Când vă gândiți obiectivul, imazet rom, ai ramu din metrist, ai din atrialuria barvici, tu nu sau bari o imazet rom, sa cartul odan exportat sau ruseci, give cis producte bi. Gușin, schotașoris metro, siti și gamocinda, miris sistema, sa dat su rusep, șeudzliat, se ve tanhis ganah de ba anu, gamodis rom, ragat tibi sa sat pure pirobeb svuknit. Rusetis mokalakeb, sakartveloshi, ramdinat arsebobs imis riski da saptxe samomavlot, rom Putinma shesadzlo es satavisot gamoiqenos momovalshi, tundats imitom daiqos egret tsodebuli spetsoperatsia, rogorc tavad utsodebs Ukrainashi am qolapers, rom sakartveloshi daiqos shemdom es spetsoperatsia. Daiqrebit keda rom zadian araseriozuli viknebi, me tu magaze Putinis mokvedebis kanonzo mierebaze visaureb, ar vici rodis razizams, amis Upleba Danțul, iar când am venit, am etnicuri nișnit, mokalache, bistu, adamiane, bist, takopi sarvar, da, amas mi arvam, holod, amas ambo, pune vrivia, ce ni martoli partei sarmat gelebista, evri, saita șoriso, politicosit, upro magali, rangis. Tumca, ce pasă pe biari, iar ai tu aromani, minda gitrata, e saris, is urmagi standardi, osat, sogger, ce ni oponente, bi, ca ne bem, magalta, eti, erce, eti, da, igivesit, cu abitva, Germaniei kancler da Irakle Gobachidze, dar ratovgaz Germaniei kancleri Avmoșaru Martalia da Irakle Gobachidze s poziția aris arastori as es amas ambov chveni oponentebi kho akedan gamomdinare es araris tvkat tu chems poziciaze saubari ara chem poziciaze khelisplez poziția aris ista principshi akro davsva tsertili rom artseti adamianis devna ar unda khtebodes მისიც არმომავლობის თუ რაღაცა ეთნიკური ნიშნის. კი ბატონო და თუ და მე დარწმუნებული ვარ რომ ამაში მე და თქვენ სოლიდარულები ვართ და არ ამგონია რომ თქვენ განსხვავებული პოზიცია გქონდეთ ამასთან დაკავშირებით. თუმცა ეს ყველაფერი არ გულისხმობს იმას რომ თქვა ეს ყველაფერი უნდა იყოს უკონტროლო. თქვენ ახსენეთ რომ შინაგან საკუთა მინისტრი შინაგან საკუთა მინისტრი რომელიც პასუხისმგებელია იმ უწყებაზე ვინც უცხოელთა შემოსვლასთან დაკავშირებით იღებს გადაწყვეტილებას და გარდა ამისა უცხოელის შემოსვლას და მისი ყოფნის ხანგრძლივობა საქართველოში არეგულირებს არსებობს ამის კანონი უცხოელთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ და შესაბამისად როგორც აქ მინისტრმა ბრძანა ყველაფერი არის აი ამ კანონით დადგენილ ფარგლებში აღნიშნულიდან გამომდინარე არც სტატისტიკა არ არის განსაკუთრებით დიდი მცირე დიმატება ბუნებრივია იქნება ხომ ომის ხარეა და შესაბამისად ლოგიკურია რომ თქვა მისი მოქალაქეები ცდილობენ აი ამ ყველაფრისგან გარიდება ზოგი თუნდაც იმის გამო რომ ვერ უძლებს იმ რეჟიმს რაც არის შექმნილი აი ამ კონკრეტულ ქვეყანაში გასაგებია ბატონო და თქვენ წეგან ახსენეთ პრემიერს და საქართველოს პრეზიდენტს შორის არსებული ბოლო პერიოდის მოვლენები ანუ რაც როგორც დაიძაბა სიტუაცია ესე თქვა და როგორ რომ შევაფასოთ პრეზიდენტის საპარლამენტო მოხსენება თქვენ როგორ შეაფასებთ მან ღიად გააკრიტიკა საქართველოს ხელისუფლების პოზიცია საგარეო ურთიერთობებთან მიმართებით თქვა ისიც რომ 26 თებერვალს მას წერილობით უარი ეთქვა საერთაშორისო ვიზიტზე და ანუ არ მიიღო ამაზე საქართველოს მთავრობისგან ნებართვა
როგორ შეაფასებთ ამის შემდეგ მის მიმართ გაკეთებულ განცხადებებს, აი იგივე საკონსტიტუციო დავასთან და დავის დაწყებასთან დაკავშირებით და თქვენ როგორც იურისტი, რა დაარღვია პრეზიდენტმა, როგორ ფიქრობთ ამ? Მადლობა, მე ამასთან დაკავშირებით სხვათა შორის საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ ჩავწერე თქვენს წარმომადგენელთან, რომელიც დაიდო შემდგომ თქვენს ვებგვერდზე და იქ მოყვა ერთი როგორც ესე მე არ მესმის ამ კრიტიკის საგანი, გავუცრუო უნდა იმედები და იგივე უნდა ვთქვა, უბრალოდ აქ პირდაპირ ეთერია და მეტის ახსნის საშუალება მომეცემა. მე ვთქვი, რომ არ შემიძლია ზეპირად ვისაუბრო იმაზე, პრეზიდენტმა დაარღვია თუ არა კონსტიტუცია და იცით მე ეს ჩემი ხვიდან წამოცდენა კი არის, მე ვარ იურისტი და ზეპირად საუბარს ჩვეულებრივ სალაპარაკო პრაქტიკაში ჩვენ ვეძახით მტკიცებულებებს გარეშე საუბარს, სიტყვას, რომელსაც არანაირი ფაქტი თუ გარემოება არ უდევს საფუძვლად. თქვენად ახსენეთ, საკონსტიტუციო დავა იქნება თუ არა ეს დავა და რა უნდა განიხილოს საკონსტიტუციო სასამართლოს. სწორედ იმის გამო, რომ პრეზიდენტმა დაარღვია თუ არა კონსტიტუცია, ამაზე დასკვნა უნდა დადოს საკონსტიტუციო სასამართლო და დასკვნა უნდა დადოს არაზეპირად, როგორც მე ვთქვი, არამედ მტკიცებულებების საფუძველზე უნდა მოусმინოს ერთ ხარეს, რატო თვლისომ დაირღვა კონსტიტუცია, უნდა მოусმინოს მეორე მხარეს, რომელიც იტყვის რატომ თვლისომ არ დაირღვა კონსტიტუცია, უნდა მოусმინოს მოწმეებს, უნდა მოусმინოს დარგის ექსპერტებს, სპეციალისტებს და ამის შემდგომ საკონსტიტუციო სასამართლო კოლეგიური შემადგენლობით არაერთი მოსამართლე იღებს გადაწყვეტილებას ამასთან დაკავშირებით დიდი სჯაბაასისა და ასე ვთქვათ თათვირის შემდგომ და როდესაც მე ვამბობ, რომ მე არ შემიძლია ასე ხელაღებით ქვეყნის ასე ვთქვათ პირველ პირს დავაბრალო ქვეყნის კონსტიტუციის დარღვა, მე მგონი არაფერი ამაში არც საკილიკო და იქ იყო საუბარი, რომ აბა მოდი თხრობით გითხარი, აბა ვის გითხოთ, ვის უნდა გითხოთ იმას, ვინც არის კომპეტენტური და ამ საკითხზე კომპეტენტური არის საკონსტიტუციო სასამართლო. ბუნებრივია, ცენტრალური ხელისუფლების ორგანოების წარმომადგენლებს, ვინც არის აი ამ ურთიერთობაში მხარე გნებავთ, დავის მხარე თუ კამათის მხარე, მათ აქვთ ამ პოზიციის გამოთქვის საშუალება, იმიტომ რომ ისინი უკვე მხარე არიან. მე ამ ყველაფერს ვუყურებ ჩემი როგორც ავტონომიური რესპუბლიკის ასე ვთქვათ წარმომადგენლის გადასახედიდან და თუ ეს დავა იქნება, ბუნებრივია ამაზე უნდა მიიღოს საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილება, თუ არ იქნება ასე ხელაღებით უბრალოდ მომინდა და მე ვთქვი, რომ თუმცა აქ იყო კიდევ ერთი რამ, რასაც ხაზი გაუსვა პრეზიდენტმა და რასაც მე იმ ინტერვიუში თქვენთან თქვენს ტელევიზიასთან საუბარში მქონდა, რომ აქ იყო საუბარი ერთიანობაზე, ერთობაზე და ამაში აბსოლუტურად სოლიდარობა ჩვენ ეხლა გვჭირდება სწორედ ერთიანობა და ის რაც აშორებს ჩვენს პოზიციებს საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლების, ეს უნდა იყოს მეორე ხარისხოვანი გამომდინარე ერთად, რომ ძალიან ისეთ მერყევ პოლიტიკურ გარემოში ვცხოვრობ, ძალიან საერთაშორისო პოლიტიკა რიგი საკითხების მიმართ როგორც ხედავთ უძლურიც კი აღმოჩნდა, ხო, რაღაც რომ შეეჩერებინა ეს ყველაფერი რაც ხდება აქედან გამომდინარე, ეხლა ჩვენ ერთმანეთთან თქვა რაღაცები ვაკეთოთ, მე ვფიქრობ ამის რომ ნაკლებად გვაქვს ერთი, ანუ ეს ფაქტი რომ წერილობით უარი ეთქვა პრეზიდენტმა, თქვა რომ წერილობით უარი ეთქვა 26 თებერვალს და ამაზე უმრავლესობის წევრებმა დაიწყეს ეს საუბარი 14 მარტს პრეზიდენტის გამოსვლის შემდგომ. თუ ჩვენ ნახეთ მანამდე ვიზიტები პრეზიდენტის საზღვარგარეთ, თუ თქვათ იკვეთებოდა კონსტიტუციური დარღვევა, მაშინ თქვათ რატომ მოხდა ეს პრეზიდენტის აღიარების შემდგომ, ესე როგორც ისე მაშინ განაცხადეს, რომ თვალს ხუჭავდით და რადგანაც თვითონ განაცხადეთ. აქ აქ სათაშორის ჩვენი პოლიტიკური და ხომ არ არის ეს დასჯა პრეზიდენტის პოზიციის, ან ურჩობალებში ურჩობა ურჩობის პოლიციაჭოს ხრიდან ამაზე გაკეთდა ძალიან ვრცელი განმარტება სათაშორის Facebook-ზე დღესაც დევს და წამოსვლის წინაც ნახე, აქედან გამომდინარე ახლა არ მოუყვები მე ამ, ანუ აქ საუბარი არის იმაზე, რომ მანამდე ეს არ არის არასასიამოვნო ფაქტია, ხო, ნებისმიერი დავა, რაც არ უნდა კეთილშობილური მიზნებიდან გამომდინარეობდეს, დავა არის თავის სიშინაზე. არასასიამოვნოა. ანუ ჩვენ არ გავაკეთეთ ამაზე პირველი აქცენტიო, მაგრამ რადგან ითქვა, ამას დაკავშირებით გავაკეთეთ განცხადება, ეს არის და ეს. თუმცა რომ აუცილებლად დაიწყება საკონსტიტუციო დავა, მე ეს სიტუაცია ასე არ შემიფასებია მაინც ადამიანს და არ ამგონია რომ საქმე აქამდე მივიდეს, ვინაიდან საკონსტიტუციო დავის დაწყებასაც თავისი პირობები აქვს, უნდაც იგივე კომპეტენციებთან დაკავშირებით უნდა არსებობდეს შესაბამისი აქტი გამოცემული და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება დავის საგანი იყოს შემდგომში სასამართლოში. მადლობა. თავდაპირველად დავიწყოთ გუშინელი ვიზიტით და ლეხ კაჩინსკის ძეგლთან დაკავშირებით
Caixa Cușin, Talem Beuric, Hogașa, Machuris, Trescu, Hulobi, Socialul Xelși, Mokala Kebis, Gan Marta Bisahit, Atlevdi, Timdoro, Kitromidai, Sotitkos, Cegli, Arisa, Autor Tanagata, Stomileba, Arkaus, Pulira Togada, Ihada, Ucogornis, Hare, Moklet, Rompt Quat, Vici Trump, Kwen Inițiativa Iho, Ușualot. Da, rom tkvat upro meti maqurebilisvis rom ganmartot, ratom gachnda es kitkhvebi am tsekltan dakavshirebit. Radgan konkretuli kitkhva aris dasmuli, ushualo damas upasxebt da shendgom ukve tu meti konkreti agar ikneba sajiro zogadat mimoikhela. Ekh saubari qo shekvetaze matchoris. Davitsqebi mit rom chven sakmaoda aktivuri urtiertobebi gvaqs megobar regionebtan da ekhla daubrundebi თქვენი კოლეგის კითხვას, აბა ეს ურთიერთობები არის თუ არა საერთაშორისო ურთიერთობები და თუ ვერ ვიღებთ რეზოლუციას, რატო გვაქვს ამ ურთიერთობის რეზოლუცია ეს არის. Მაშინ ბატონო დავით აქვე ჩაგეკითხებით, ვინაიდან უბრუნდებით ამ საკითხს იგივე სილეზიის თემატიკასთან დაკავშირებით. Silezis regionul maromelit, ce întindam eu prebule, orietas tramet, cel stuart, tu devii rogor suici, cam o acvatna, ce nim hardam, ce rezoluția anti-saucupatio. Ma ratom vershel zelit, tu când zera nachsenit, pune brui, ma gram ratom vershel zelit, tu kimat es shedzle, sam zga keteva, tu când sa canum de blu am donese, am documente, sa het rezoluții, tam kitseba. David Skabikeda, rome, arvici, am șem tuhași concretul ad ic regionul, uplemul slebi rogorari smagra. Ikiko, centralul lui Helisu Pleba, centralul lui Helisu Pleba, pare lurat mușa obda, საქართველოს ხარდაჭერის რეზოლუციაზე ეს იყო აგვისტოს ომის 10 წლის თავი და შესაბამისად ამას დაკავშირებით ჩვენმა კოლეგებმა მიიღეს გადაწყვეტილება ეს რეზოლუცია საპატიო ადგილს იკავებს უმაღლეს საბჭოს შენობაში თუ ყველა მოვლენაში არის რაღაც კარგი ალბათ ამ ჩვენი რეზოლუციის მიღება ან მიღებაზე გადაწყვეტილების ამ გადაწყვეტილებაზე საუბარი თუნდაც ღირდა იმის გამო რომ გაგვეხსენებინა ის რეზოლუცია რაც თავზოზე ჩვენმა მეგობრებმა მიიღეს სხვათაშორის მე გულისტკივილით აღნიშნავდი 2018 წელს და შემდგომაც რომ ეს საკითხი მიღმა დარჩა საერთოდ მასმედიის პრესის პოლიტიკური ოპონენტების გამდინარე ესეთი თვალთახედვის არედან და გულისტკივილით აღნიშნავდი იმის გამო რომ ეს ძალიან ძალიან კარგი აქტი იყო და ეხლა ჩვენ რომ რეზოლუციაზე ვსაუბრობთ ხო ხვდებით უკვე მნიშვნელობას რა მნიშვნელობის ქონე დოკუმენტი ყოფილა მაგრამ თავის დროზე ამას სამწუხაროდ მათ შორის ჩვენი ოპონენტების მხრიდანაც არ მიეცა სათანადო შეფასება და სხვათაშორის ოდესაც ვსაუბრობდით პოლონური მხარე სილეზია ყოველთვის იყო ქილიკის საგანი რომ აი ვერ გაცდა უმაღლესი საბჭო თუ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა პოლონეთს და ქვემო სილეზიას და ამავდროულად არც არავის არ აქვს თუნდაც ამ შემთხვევაში უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლებს რომ სხვა ქვეყნებში წავიდნენ და მოვიდნენ მაგრამ ოდესაც წახვალ და მოდიხარ ამას უნდა ქონდეს შესაბამისი გეგმა რა გადაწყვეტილებას მიიღებს და რა სარგებელს მიიღებს აქედან რეგიონი ხო ან ქვეყანა ის რომ ჩვენ პოლონეთთან ჰქონდა აქტიური ურთიერთობა ეს სწორედ იქედანაც გამომდინარეობს რომ ის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია და მე ხშირად სხვანაირადაც ვამბობ რომ პოლონეთი ჩვენი ელჩი ამეთქი და დასავლურ სამყაროსთან ისინი აფასებენ ჩვენს ძალისხმევას ჩვენი ქვეყნის ძალისხმევას არა მხოლოდ დღეს წლების განმავლობაში ასე იყო იმ ძალისხმევას რასაც გავ ჩვენ ამ ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციის მიზნით აქედან გამომდინარე მე მადლობის მეტი მათ რეზოლუციასთან დაკავშირებით არაფერი არ მეთქვის და ისო მათ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და აქვთ ამის კომპეტენცია ეს ხომ იმას არ ნიშნავს რომ აუცილებლად ჩვენც გვაქვს სარდინიასაც აქვს პირველთან ავიღოთ ტრენტინო ალტო ადიჯესაც აქვს ან ნახჩევანის რესპუბლიკასაც ანუ სხვა ავტონომიებს გვაქვს და იქ ჯერ ავტონომიური მოწყობა არ არის იქ სხვა ტიპის მოწყობაზე არის საუბარი ეს ერთი ახლა ეს მათ კომპეტენციებში მე არ შევდივარ ახლა რა შეეხება კონკრეტულ თემას ახლა რომ დაუბრუნდეთ თქვენს თემას ლევ კაჩინსკის ძეგლის განთავსებას და არის თუ არა ეს საერთაშორისო ურთიერთობები პოლიტიკაში დიპლომატიაში დიპლომატიასთან ერთად არსებობს ეგრეთ წოდებული ცნება პარადიპლომატია. პარადიპლომატია ეს საკითხი როგორც ასეთი ახალია და მაინც ჩვენ ფაკულტეტებზე სადაც
politicurile martulebi sagne bisaule, mai înseamnă că este sakit, că este gama cu atiliara, ismagram, tamidjere, tadgeba, dror, odesat, amazekola, la parakepsta, paradiplomatia și uprivele scolisa, muiazreba, is subnaționaluri, mokvede, bida, gadați pe lebi, romesat, kvetnis regiune, bistu, kalakebis doneze, hteba, squak, kvetnepta, bis regiune, tanda, kalakepta, esai, dame gobrebuli, kalakebis, dame gobrebuli, regiune, bis pargleb și asebuli, urtietu, bida, și moi pargleba, socialuri, economicuri, culturuli, speroibit. Ce e silezi asta în condat? Slăbiți ganul bași, hoela în martulebit. S-a creat un bădat, crene, pira și argava, bat, acam de asa e o sana mumida, e scăboda, e hlabu nebruia, mata ca arțalia, tot hoela zimeti de lini. Hoela amitomat, amitomat, zalian beurit o lulișa dista, e hlabu nebruia arțalia, tot cam madruba minda utharo, ușin, s-a creat armat golobita, dicu, nisinit, armat genli. Aceari, autonomie, resulica și sore da iam paradiplomatii, sparglebși, caci da ideea rom, rașe izle voda ga ketebuliko, figura lui Rad Iseti, ram, Robert Silezia și ASV, aceari, autonomie, resulica și romelic, mersi erebis, sahi ce mă înahauda, am or hartu, or region și ori surtier te bazi. Este ahlobi. Ara, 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 este zegli, este treze, arit bebat, cu ena mașina, am ahlobi, o distanță. Amazon, neșem izlia, mobzebnok ideți, ce Facebook verdidan, is informația pe irvela drodis dava anunțul, masă tira micro. E s-ar izda ahlobit, oriatas, ciud meitslis, bolo, oriatas, prameitslis, da, s-ar scrisi, ogon, concretul la dromelit, pe armaxos, vikavi, pe piradat vikavi, roțlauși, da, riti, șegvizlia, es, când e vertel numiore, riti, gamu, hatot, am halhef șoris, begobrul, iurti, iurti, bau, și aseti ideați, am omit dar om, cum ar fi să arik, nu văd ce mi-ați zis, studiți cu ena. Arik, nu văd, arik, nu văd, arik, nu văd, zalian, arik, nu văd, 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 ის რაც შეიძლება ასეთ შეიძლება ვისაუბრო. Ამიტომ მოკლედ ვიტყვი რომ ითქვა ასეთი რამ რომ როცლავში ხომ არ გავაკეთოთ ქართველი ოფიცრების ქუჩა ან სკვერი და საქართველოში რა შეიძლება ამისანაცვლოდ გაკეთდეს და გაგვახსენდა ბუნებრივია ლეხ კაჩინსკი რომელიც არის საქართველოს ეროვნული გმირი ამავდროულად მას მიმჩნეული აქვს საქართველოს ეროვნული გმირის წოდება და შეოთახთით რომ როცლავში გაიხსნებოდა ქართველი ოფიცრების Skverian, raime aseti obiecte, dar batumși dai de obada, Lech Kaczynskis, zegli. Es bunebrivia șetafta, chartul lui Oamaši, Sakartolos Elci, Poloneci, Ilia Darciașului, Romelic Echlaris, premier ministris, Taurobis Kancelarii, uprosorta Gushindel, oni se eba se sravda, Zalian Didicul Iacus, mas, Kartul Polonului, Tirtobis Gamintarebaši, da, prezident Dudas Mieris, da, Gildoe Bulia, și să vă amisi Poloneci, Sahemț Pomedlit, ai misi Dahmarabit, Chartul Obit, regionul Bistoneze, Kalake Bistoneze, Moahelhet, am gadat cu atlebis Mireba. Te Zalian Argiarom, es Ez gadați potile baromelic regiune bista kalake bis doneze, aici ami standardi, da, ori kvetnis premier ministru, akac nahetaba Isrom centrauli heli suplebaris, mokvedi, vinaidan es amadurat, politicul risaket hicaris, kamočta imașirom premier ministru ma kaxne, stoi da ikho guši, arsat ho barčan, da pirobi ta dvambov David Kabaidzem ga aketa es tu Achilčikovani zmerobis drost da edga ik zegli. Premier ministru ma kaxne, es zalian mișorvani, ce mi-a zis. Arabs, arabs, amas, mișeloba, visit, spelico, m-a copiliva, dar m-a mușit tura, m-a șemet zleba, ce mi-i radi resurse, mi-i tunat, politicul im hardacera mi-i vigoan, economicul, da, socialul, culturul im hardacera, amas, arabs, mișel. E clar, da, ce am scăzut seba. Polonetis, premier ministru, da, evident, ce am avut, da, acolo. Da, Asociațiile de asociații, Rogoc Maxos, Gaixna, Cartoli Opicrebis, Zalian Didi Cereulia, Vroclavis Aeroportis, Mimova, Gzaze, este centralul Kuchaze, da, Ik, Gantausebulia, Sakartolos, Droșa, Akikos, Fagadat, Lubit, Gauxenit, Cochen, Chartulubit, da, Ise, Sagaros, Akta Samisos, Chartulubit, Gasakte, Celeba, Ideea Ikos, Cueni, Magram, Ideea Rongax, Sima Sanishalson, Gadat, Lubit, Mireva, Zaharu, Plemosle, Amitom, Tavdi, Cueni, Sagaros, Akta Samisos, da, Gushinat, Amitom, Sagaros, Akta Samisos, ministri, premier-ministri, ce-am zanebuli. Echla, a ce-i hebat, scau seba. Tavis droze, tavis droze, rodesa cucă, daiețco, ce-i ganuați hadetrom, oriatas, țrametițis bolo, dar nu cărom, ce-i zadvicavit, dagvețco, am călă perze, mușaoba, bunebrivia,
დაიწყო ადგილის შერჩევის პროცედურა, ვინაიდან კაჩინსკების ქუჩა უკვე იყო ჩავთვალეთ, რომ სიმბოლური იქნებოდა და მოუხდებოდა ამ ძეგლს X განთავსება, ამიტომ კაჩინსკების ქუჩა იქნა საორიენტაციოდ აღებული, შემდგომ უბრალოდ სად უნდა განთავსებულიყო, ამას ჭირდებოდა სპეციალისტების მიერ შემოწმება, იმიტომ რომ ყველგან ყველანაირი მონუმენტი ვერ დაედგება, ბუნებრივია, გაიარა ის პროცედურები, მათ შორის სხვათა შორის განიკვირდა დღეს საკრებულოს მაშინდელმა წევრმა განაცხადა, რომ საკრებულოსო მევსჯელა ეს მსგავსება უფრო მეტი იქნებოდა და ამ დროს იმ გადაწყვეტილებაზე იყო მიღებული. რა თქმა უნდა, მირდატი ჩემი მეგობარია, მაგრამ იმ დღეს იმდენად სხვა რამით იყო დაკავებული, რომ ეს მომენტი გამორჩა. ეტყო, მე არ ვიცი სხვა რა ტიპის მსჯელობას ელოდე, მაგრამ სწორედ რომ არ გაჭიანურებულიყო, იმიტომ იმ ბოლო საკრებულოს ბოლო გადაწყვეტობა, რომელიც იმ საკრებულომ მიიღო, ერთ-ერთი იმ ახალ ბიუჯეტთან ერთად, რომელიც ასე გადაღებულ თემად იქცა, მათ შორის ეს გადაწყვეტობაც იყო. თავის დროზე პოლონური მხარე, ვინაიდან ეს იყო მნიშვნელოვანი საკითხი, ხომ, ანუ სკულპტურა კეთდება, ჩვენ თავიდანვე შევთანხმდით და პოლონური მხარის ინიციატივაც იყო, რომ ისინი დააფინანსებდნენ ამას, ამ ყველაფერს უბრალოდ გაესაუბრებოდნენ მოქანდაკეებს. რამოდენიმე ავტორის ესკიზი იქნა გაგზავნილი, ოღონდ აქ ბუნებრივია უკვე კონტაქტობდა პოლონური მხარე არქიტექტორებთან, მათ შორის იყო ის ბატონები, ვინც ეს ძეგლი გააკეთა. შემდგომ თვითონ შეარჩიეს ის ესკიზი, მათი მოსაწონი. რა თქმა უნდა, მათი მოსაწონი ესკიზი, მათ შორის მე როგორც ვიცი, ოჯახის წევრებიც კი იყვნენ ლეხკაჩინსკის ჩართული, ოღონდ ამის კატეგორიულად კიცება მე იქ არ ვიყავი და ვერ გეტყვით, მაგრამ ასე ვიცი ჩვენ პოლონური მხარისგან, ანუ პოლონურ მხარესთან ეს ესკიზები იყო შეთანხმებული. შემდგომ ამის მაკეტი გაკეთდა და ეს მაკეტიც ბუნებრივია იყო შეთანხმებული, ჩამოვიდნენ და მე მგონი მათ არ ქონიათ პრეტენზია. და ეხლა ჩვენ გვინდა ვისაუბროთ იმაზე, იაროსლავ კაჩინსკიზე, მეტად ვიცნობთ ლეხ კაჩინსკის თურმე ბევრი ასეთი ადამიანი წარმოსდგა. მე არ ვარ ეხლა არქიტექტურული თვალსაზრისით რამდენად სრულყოფილია ეს ძეგლი, მე არ ვარ სპეციალისტი და ამით განსხვავდები ჩვენ ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული ექსპერტისგან, რომლებსაც ყველაფერზე შეუძლიათ საუბარი. მე საფუძვლად არ მე ვიცი რომ ეს არის ძალიან კარგი ფაქტი, საერთოდაც რომ არ გავდეს ის ფაქტი, რომ ლეხ კაჩინსკი აწერია და ლეხ კაჩინსკია ის, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ასეთ მნიშვნელოვან დროს დადგმა, აი ან ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურის. კეთილი, გასაგებია, მადლობა. ბატონო დავით, ეს პოზიტიური ამბავია, მით უმეტეს მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, რომ ძეგლის გახსნას და საკანონმდებლო საქმიანობას რომ შევაფასოთ, აქვე უმაღლეს საბჭოს ამოწევის უმაღლესმა საბჭომ რა გადაწყვეტილებები მიიღო მნიშვნელოვანი და რა სთulit მთავარ მიღწევათ თქვენ? და სამომავლო გეგმები? მთავარ მიღწევად იმას ვთვლი, რომ უმაღლესმა საბჭომ აიტაცა ის ესტაფეტა, რაც წინამოწვევისაგან ჩვენ მივიღეთ. წინამოწვევაში საკმაოდ აქტიური იყო უმაღლეს საბჭო, გამომდინარე იქიდან, რომ მე როგორც უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარე მონაწილეობა მივიღე საქართველოს კონსტიტუციის პროექტის შემუშავებაში, სამუშაო ჯგუფში ვიყავი სახელმწიფო საკონსულტო კომისიის წევრი. გარდა ამისა მივიღეთ ახალი კანონი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შესახებ, მივიღეთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუცია და მიმდინარე მოწვევის უმაღლესი საბჭო მთლიანად არის უკვე აი ამ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციასთან, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ჰარმონიზაციის პროცესში და ჩვენ ამ მიმართულებით თქვენიცით გვაქვს საკმაოდ ბევრი ინიციატივები შიგნით უმაღლეს საბჭოს, შიგნითაც და საქართველოს პარლამენტშიც. სამწუხაროდ უმაღლეს საბჭოს მხოლოდ იმ აქტივობას გვითვლია, რომელიც საქართველოს პარლამენტშია და ისე მოხდა, რომ ამ წელს პირადად მე საქართველოს პარლამენტის უფრო მეტ სტომაზე ვარ ნამყოფი ვიდრე საკუთრივ უმაღლეს საბჭოს, მაგრამ გააჩნია საჭიროების და მიხედვით როგორ იქნება. ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი კანონ პროექტები გვაქვს წარდგენილი, რომელიც უშუალო დაესახება აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაზე. გარდა ამისა, ხშირ შემთხვევაში ვართ ინიციატორი იმ საკითხებისაც, რომელიც თქვათ არ არის ჩვენი ძირეული საქმე, მაგრამ ჩვენი კომპეტენციებიდან არ არის გამორიცხული და კონსტიტუციის თანახმად უფლებამოსილი ვართ, რომ ვიყოთ ინიციატორები საქართველოს პარლამენტში. ერთ-ერთი ბოლო ასეთი ინიციატივა თქვენიცით, ეს არის მაჭახელას დაცული ლანდშაფტის შესახებ კანონი, რომელიც გაეროს განვითარების პროგრამასთან ერთად ჯერ კიდე ამ პროექტზე მუშაობა, ზოგადი მუშაობა დაიწყო 2013 წელს და 2015 წლიდან უკვე საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობდა მუშაობა და 2017 წლიდან პრაქტიკულად კანონპროექტი იყო მზად, მაგრამ გადიოდა სხვადასხვა ინსტანციებს შეთანხმებას, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის კომპლექსური საკითხი და მიუხედავად იმისა, რომ საკითხი იქნა წარდგენილი, დაახლოებით 4 სამინისტროს შენიშვნები
კიდე მივიღეთ ჩვენ და საქართველოს პარლამენტის კომიტეტებზე სამუშაო ჯგუფებში ჩვენ ამშენიშნებს გავდივართ, როგორც წეგანპირად საუბარში აღნიშნეთ, 4 კომიტეტი გავიარეთ და 2 ძალიან მნიშვნელოვანი კომიტეტი დაგვრჩა. Ეს არის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი, სადაც ყველა ეს ეკონომიკური საკითხები და ფინანსური საკითხები გამახვილდება ყურადღება და შემდგომ, რა თქმა უნდა, გარემოს დაცვის კომიტეტი, რომელიც წამყვანი კომიტეტია და ყველა ის მოსაზრება, შენიშვნა, ინიციატივა, რომელიც აი ამ კანონპროექტთან დაკავშირებით იქნება, იქ იქნება განხილული. Ეს არ იქნება მარტივი პროცესი, ბუნებრივია, მაგრამ კანონის მიღება ზოგადად არ არის მარტივი პროცესი და მე შევეცდები, რომ კანონპროექტი რომ განმარტოთ მიიღოს კანონის სახე. Patron, რომ განმარტოთ რას გულისხმობს მაჭახლის შესახებ კანონპროექტის კანონის მიღება? Მაჭახლის და რას უზრუნველ ყოფს საინტერესო? Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონი ბევრი თვალსაზრისით. Პირველი იმით, რომ ამ კანონის მიღებით ჩვენ ძალიან ბევრ საერთაშორისო ხელშეკრულებას თუ კონვენციას შევასრულებთ, რომლის მხარეც ვართ. Გარდა ამისა, ამით დასავლეთ საქართველოში განსაკუთრებით იმ მონაკვეთზე, სადაც ეს ლანდშაფტი უნდა შეიქმნას, უზრუნველყოფილი ხდება აი ამ დაცული ტერიტორიების ქსელის გაფართოება. თქვენიც რომ მანამდე შექმნილია მაჭახელას ეროვნული პარკი და ეს არის პრაქტიკულად ბუფერული ზონა. ეხლა რა არის მოკლე არსი კანონის, ძალიან შორსო მარ წავიდეთ იურიდიულ დეტალებში. კანონპროექტის ძირითადი არსი არის მაჭახლის ხეობის, რომელიც გამორჩეულია თავისი ბიომრავალფეროვნებით, ისტორიული და კულტურული თავისებურებით, შენარჩუნდეს ის იერსახე, რაც არის, ასევე ჩარევისგან იქნება, რა თქმა უნდა, აღდგენილი იქნება და დაცული იქნება, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი ტიპის ეკონომიკურ საქმიანობას დაცული ლანდშაფტი არ ზღუდავს, უბრალოდ რაღაც ტიპის რეგულაციებზე იქნება, ასე ვთქვათ, რაღაც ტიპის რეგულაციების არსებობის შემოღების საჭიროება იქნება, ბუნებრივია. აქ პირობითად ვაბო, როდესაც ვინმე დააპირებს სამამულოდ სახლის ვთქვათ მშენებლობას, იმ გარემოსთან უნდა იყოს შესაბამისი, რაც ბუნებამ და ადამიანმა საუკუნეების განმავლობაში აი ამ მაჭახლის ძალიან ისტორიულ და ჩემთვის საყვარელ ტერიტორიაზე ჩამოაყალიბეს. Მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ აქტიური მუშაობა ქონდა ამასთან დაკავშირებით, არამხოლოდ ჩვენ, არამედ კანონპროექტის ერთ-ერთ ავტორს, ეს არის UNDP გაეროს განვითარების პროგრამა, მისი ექსპერტები მუშაობდნენ, 2 ადგილობრივი ექსპერტი განსაკუთრებით და 2 უცხოელი ექსპერტი. ადგილობრივ მოსახლეობასთანაც საკმაოდ ხშირი კომუნიკაცია იყო, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა მათი განათლების კუთხით, იმიტომ რომ დაცულ ტერიტორიაზე ცხოვრება ეს პრივილეგიაც არის, მაგრამ ამავდროულად არის ბუნებრივია პასუხისგებლობა და სამომავლოდაც დონორები გპირდებიან, რომ ამ მიმართულებით გამოყოფენ სახსრებს, რომ თითოეულმა მაჭახლებმა იგრძნოს ის სიკეთე, რაც უნდა მოუტანოს დაცულმა ტერიტორიამ. პირველ რიგში ეს არის ბუნებრივია ტურისტების ნაკადის ზრდა მაჭახლის ხეობას, ისედაც არ აკლდა ვიზიტორები, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი ეს კანონპროექტი იქნება მიღებული, ტურისტების რაოდენობა გაცილებით მეტი იქნება და შესაბამისად მეტი სიკეთე დარჩება ადგილობრივ მოსახლეობას. ბატონო დავით, ბევრი დრო აღარ გრჩება, ამიტომ გვერდს ვერაულით შუალედურ არჩევნებს და უცნების შანსებს, რომელიც პრინციპში კარზეა მომდგარი. Საკმაოდ კარგი კანდიდატი ყავს ქართულ ოცნებას. Თუმცა მეორე მხარესა მათე ფუტკარაძე და ის სენსიტიური ამბავი, რომელიც პრინციპში თავის დროზე ოპოზიციის მხრიდან ბრალდების საფუძველიც კი გახდა და ყველას გვახსოვს ეს. Რა შანსები აქვს ამ არჩევნებში ქართულ ოცნებას და რა შანსები აქვს ოპოზიციას? დავიწყებ იქედან, რომ ის არის სამწუხარო ფაქტი, რაც მოხდა, ანუ ადამიანის გარდაცვალება და სხვათა შორის პირველივე დღეს თუ არ ვწდები ამ ფაქტის დადგომა, თუ ძალიან მალე ჩვენ გვქონდა პლენარული სტომა და წუთიერი დუმილით დავიწყეთ და მიუსამძიმრეთ ოჯახს და დღესაც იგივე პათოს ვიზიარებ ბუნებრივია, კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო ოჯახს, ეს არის ძალიან დიდი ტანანკლისი და ტრაგედია ბუნებრივია, მაგრამ ცხოვრება გრძელდება და პოლიტიკური პროცესი გრძელდება ბუნებრივია. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ ყავს ძალიან კარგი კანდიდატი და პოლიტიკური ოპონენტებიც კი კანდიდატის ვინაობას ვერ აკნებენ, იმდენად კარგი კანდიდატი ყავს. ჩვენ გონია, რომ ქართულმა ოცნებამ ამ შემთხვევაში დამაჯერებლად უნდა გაიმარჯვოს და კანდიდატი არ იქნება მხოლოდ ერთადერთი. თუმცა მარტივი არ იქნება, ბატონო დავით, გამარჯვება იმ მარტივი არ იქნება, მარტივი ინა არჩევნები მოიგო მათე ფუტკარაძის მამამ და საკმაოდ რთული და დაძაბული ვითარებაში მოუწევს თქვენს კანდიდატს. და ფაქტობრივად გადამწყვეტი კენტის იქნება ეს ბათუმის საკრებულო. რა შეცვლის ხო და შანსები საინტერესო? იოლი და იქნება თუ
zneli dar tuli amaze tuton kenchis khis dre da shemdgomi protsesebi gaqtsem spasuxs magran me dartsunebuli varom chven indenat kargi kandidati qvaqs indenat kargat da gekbili saarchevno kampania gvaqsom chven ayam archevnebis mogeba arunda gagvichirdes da opozitsias arunda gauchirdes shedegebis aghiareba tuki dadgeba teoriulat da hipotetulat da ushvat ganskhovebuli bunebdivia chven moguitsevs amqlafis aghiareba magran is rom chveni kandidatis mimart As ყველა ერთხმად ასე ერთხმაში საუბრობს იმას რომ არის ძალიან კარგი პიროვნება, ძალიან გამოცდილი საჯარო მოხელე. Ვფიქრობ არა მარტო მიზანშეწონილია მისი არჩევა საკრებულოში, პირიქით აუცილებელიც კი არის გამომდინარე ექტორი მის იქნება ბათუმელების ძალიან კარგი ხმა ბათუმის საკრებულოში. Კეთილი, ბოლოს რომ დაუბრუნდეთ მაინც მე კითხვა დამრჩა ამ კუთხით საკანონმდებლო საქმიანობას, ჩვენ ბიუროს სხრომებზე სესიებზე ვხედავთ ძირითადად მთავარი აქცენტი და ფოკუსი მაინც არის კამაცზე და დაპირისპირებაზე. Თუმცა ვიდრე სესიამდე მივა საკითხი და სხვადასხვა კანონპროექტი მანამდე ბიუროები განიხილავს. Biuroeps media ხშირ შემთხვევაში ვერ ესწრება და ვერ ვიგებთ იქ რა ხდება. Opoziciis chartuloba საინტერესოა როგორ თანამშრომლობთ მათთან, თუ მოდის მათგან ინიციატივები, აი პროცესში თუ ღოებულობს ოპოზიცია მონაწილეობას საინტერესოა. Მადლობა სულხან, საკმაოდ საინტერესო რაღაცის თქვის საშუალება მომეცი ახლა თქვენ ამ კითხვით. Თქვენ ამბობთ რომ ხშირად მედია ვერ ესწრება. Ხო, ჩვენ ხედავთ სესიაზე დაპირისპირებას, საიდანაც მაყურებელი ვერ აფასებს. Ხშირად მედია ვერ ესწრება და არ იცით ოპოზიცია ამ დროს როგორ იქცევა, მაგრამ მე ძალიან მარტივად გაქცემ თამაზე პასუხს. საინტერესო ესაა, რომ მედია თუ არ ესწრება ბიუროს თომებს, ჩვენი ოპოზიციაც არ ესწრება. ჩვენი ოპოზიცია მხოლოდ მაშინ ჩდება უმაღლესი საბჭოს კომისიებზე თუ პლენარულ თომებზე თუ ბიუროებზე, როდესაც არის ჩართული კამერები. Tu camerii ținași ar s-au obrăbe disiri, dar n-a ce n-e samușau regimii, ce n-a samțu harod, binda gitka, timitoro, aravin aruat, cu atu unicalul rebi, ganume ureble, bida și ausum lebi, dar și la ce ci deba, raga se vzemit teba, samțu harod, dacă am de vedut. Nu s-a dat din sală, vizment, ma s-a dat. Imit-o ma armuneți leu, pe n-am proces și rom, ca dați cu atele bis mimbre bi pire, bi arari, iar dacă și-l șem troșit cuen, mat inițiative, psa ignorept. Aia se ticanț, te depozit. Nu mi-a dat gitka, tu m-am oțuva și mi-a maxos matcanț amusuli inițiativa rom, da, gwe ignore bia, mi-tu mete si s-a dat competenție bi guat. Ar copila aset, cuen citrom, Jericho, და ახლობით 6 თვე შემოვიდოდენ არ შემოვიდოდენ არა დღეს რიგარეში არჩევნები იქნება არა ხვალ იქნება არა იქნება შემდგომ შემოვიდნენ და ძალიან მალე ახალი მიზეზი ნახეს რომ ბოიკოტის რეჟიმში გასულიყვნენ და მუდმივად ვართ ამ რეჟიმში მე დიდი სიამოვნებით შესაძლებელია ბევრი ნაკლი მქონდეს მაგრამ პლუსი რაც მაქვს ჩემი აზრით არის ის რომ არ მიჭის კომუნიკაცია არ ჟურნალისტთან მათ შორის არც ჩემს პოლიტიკურ ოპონენტებთან მათ აქვთ საშუალება მისაღებში დივანიც კი არ არის ვინც გააჩერებს ჩემთან მომავალ ჩემს კოლეგას და ნებისმიერს სურვილს შეუძლია შემოდეს და არის შემთხვევა როდესაც ისინი ჩემთან შემოდიან დაუკოლებლად და ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ თუ ვინმეს რაიმე აწუხებს იდეა და აქამდე ვერ გავაკეთეთ კი ბატონო და აი ახლა ვაძლევ კიდევაც მომდენ და ვისაუბროთ მაგრამ თუ კი ანტიპის ინიციატივა იქნება რომელთან და თქვენ ისეთ პირად საუბრებში ისინი ადასტურებენ რომ ჩვენ არ ვართ ამ საკონკრეტო საკითხზე კომპეტენტური მაგრამ ძალიან კარგი საშუალებაა იმისა რომ ამუნათო ამით უმრავლესობა და მთავრობა და ამას ისინი იყენებენ რა ვქნა ესეც არის პოლიტიკური ბრძოლის მეთოდი და რა უნდა გავაკეთოთ ვინაიდან ვართ ჩვენ აი პოლიტიკურ გარემოში ამასაც უნდა გავუძლოთ ეს არის მათ შორის პოლიტიკოსის თმენის შემადგენელი ნაწილი. ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხოთ, ჩვენ ვიცით რომ ღია მართლობის ამოქმედო გეგმა აქვს საჯარო უმაღლეს საბჭოს, რიგი ვალდებულებები აქვს აღებული 45 ვალდებულება, თუმცა ამაზე ჩვენ რეპორტაჟებიც მოამზადეთ და რაღაც ვალდებულებები კორონავირუსის გამო 2022 წლისთვის გადაიდო და დროში გაიწელა. აი რა შესრულდა ამ ამოქმედო გეგმის ფარგლებში და რა გადმოვიდა 2022 წელში? Minda აღნიშნო, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო ყველა არასამთავრობო ორგანიზაციის დასკვნით არის ჩემპიონი გამჭვირვალობაში ჩართულობის მიმართულებით და ღიაობის მიმართულებით და ეს შეგიძლიათ თქვენ კითხოთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკაში მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციებს. Ჩვენ მართალია შევქმნით ღია მართლობის საბჭო, ამ საბჭოსთან არსებობს 13-მდე სუბიექტი არასამთავრობო ორგანიზაცია საკონსულტაციო საბჭო და სწორედ მათი მოთხოვნით სულ 15 ვალდებულება ავიღეთ ჩვენ და 15-დან 14 არის მათი ინიციატივა და ერთი თანაინიციატივა, ანუ ჩვენი პრაქტიკულად ჩვენი ინიციატივები კი არა, არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციატივები სრულდება, რა თქმა უნდა,
Akedan, tertmeti, gadați o tileba, tertmet, sakit, dacă aș fi, ce sulat goc, ce sulat bulit, ce înșegit zliat. Nahot, ce ni adaptire buli webgurdi, ce s-a scos și șegit zliat, nahot, mocalacta, chartul obis centri, nahot, platform, dar ce mai vede, petiție, institutul de aucă, pirul, petiția, ta registrida, scoata șoris. Genderul tău nasorubat se cheba da, acela în gamun din are mogițo de tot cu întui s-a interesat da, apixilor cu niște chelmoți leba imitoromic, orașe adamiani schelmoți da unda romes petiția, taizras, nu zălian beuri imatul lebi, ce nu atac mai odată eu lebi, e sistema asta da, zălian beuri și mi zilea visa obroda, vitra bahu am obrodat, ma gram ești mișlovan, sakit sau sleba, cavaj gane prom, ce în ucă indinadem zatcopilat, tulit, indinad zatcopna și vac, pe picro, pa iam camciul valobis, da, chartul obis, samo calo chartul obis, toal sa este un guax pretenzia, e grăso de bun, OGP local și regionis, ca ceuri ne bazda, am așa, sam pani roli unde ai tamașos, aceari sau nu. Respublica Sumaglesma Sabčov, Eskanac Hadiukov, Čvenc Arvadginet, Sadac, Calian, Mišnjolorman, da, Snobil Mara, sam tobo organizacije, ma Gagvici, je shvatao što je rekomendacija IGV IDF-a, kojom tu sakma od nadsnobija, je organizacija Romelica Animartulebit Muša Obsta, me i Mendi Maksom, Čven, kao hte bit, a jedan projekt iz Monacile Tuara, ra Harveze bit skoje kneba, še odsevite, mes Harveze bi agmokrata, sabolo ođamši, čven mi ugot i statusi rasac kvija gamčurvale regioni da gamčurvale vunebrivija Sahemcko institutu. Ketili, madlupa, mi imat hobine berom sa etero tru amoicu, da čven princip ši calem beuri kitkua takuća, tumca, nu rasu izamt sa televizio kronometraži, ama si tuali sinems. Me imi medit ke gemšu dobe bitrom, čveni komunikacija ikneba zalen hšire, Da, când observați că cineva s-a zugat de pe șip, upasuhept, am cât hoab să mergem conil startistul, da, să-ți găsești, s-a interesat ego, am formatit scade cema, da, visure prom, cartul i-o țineva, și da, tico, s-a ametir și țar mă gândi. Zalian didi madloba tkven, da, zalian didi madloba ma urebe, sme beugel gam, momicia game urebe, e tai gibe sa get his bagram, im denad mișolvan temev za visa uretrom, dro, rogor, schedav, zalian male, ca i paradar, mișolvan i sa get hebi, sa ciroeb, supromet, tetalul rax, n-am denat ce uzelies. Tkvenda magurebelma ce apaset, vagram, coveli și întrucis, mentu telo bar, da mi glia da arts, pomoval și tu kiromeni mesaget, sunt dacă și tu prometi concret ca i kneba sa giro, me am is problema ar max, i tu vetes pe dapire teși, ușa obista, zadvar. Etile. Sau bari ria obiste mi ta osuleta, mesi mec cam ut cu amro, mes ria oba media stana ce n-ar ce unde vedet, pe nici nevit, am isi magali ti, ce am drum. Zadvar, vi se spasă. David, dialogi și et galbate, magurebelma pe ursa interesul. Imediat, imediat,